იუსტიციის რიგით მეცამეტე სახლი მოქალაქეებისთვის ის უკვე ღია არის. ზუგდიდში მდებარე შენობის გახსნის პატივი იუსტიციის მინისტრს დაწილად ფავატონმა წულუკიანმა სამეგრელოში როგორც დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლები, ასევე მთავრობის წევრები მიიწვია. სახლი, სადაც ერთი სივრცის პრინციპით 300 მეტრი სერვისის მიღებაა შესაძლებელი, თეატრის ქუჩის 2 ნომერში მდებარეობს. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ზუგდიდის იუსტიციის სახლი სამეგრელოს რეგიონში პირველი ფილიალია და სიდიდით ფილიალებს შორის ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბურია. აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჩვენ პირდაპირ ეთერში გვერდება იუსტიციის მინისტრი ზუგდიდიდან. სახელმწიფოების ქალთან თეა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მოგესალმებით. ქალთან თეა, რამდენად მნიშვნელოვანი არის სამეგრელოს რაიონისთვის აღნიშნული სახლის გახსნა ეს რეგიონში პირველი იუსტიციის სახლია? მე მინდა მივულოცე ზუგდიდელებს სამეგრელოს მოსახლეობას ამ პირველი რეგიონში პირველი იუსტიციის სახლის გახსნა. ეს არის პირველი იუსტიციის სახლი, რომელიც ჩემი მინისტრობის ამთავრობის პირობებში აიგო, რომლის პროექტზეც ჩვენ ჯერ კიდევ რამდენიმე თვის წინ ბატონ ბიძინა ივანიშვილთან ერთად ვიმუშავეთ, გავამარტივეთ ის უფრო გავაიაფეთ, რომ უფრო ნაკლები ხანები ჩადებულიყო ამ სახლში, მაგრამ ხარისხი ყოფილიყო იგივე. ეს არის აგრეთვე პირველი იუსტიციის სახლი, რომელიც გახსნისთანავე იმ მომენტში, რა მომენტშიც ჩვენ ლენტი გავჭერით, გავხსენით, კარი გავუღეთ ზუგდიდელებს, არის ექსპლუატაციაში მიღებული და უსაფრთხო და არის აგრეთვე ყველა ფორმალურობები დაცული და არის გაფორმებული და ასე შემდეგ. ანუ ჩვენი მთავრობა ჯერ ფიქრობს, გეგმავს და ისე მოქმედებს და არაკეთებს პირიქით, როგორც ეს ადრე ხდებოდა. პირადად ჩემთვის ეს სახლი არის ძალიან დატვირთული სიმბოლიზმითაც, რადგან ეს პირველი იუსტიციის სახლია, რომელიც ყველაზე ახლოს არის ჩვენს აფხაზებთან და ძმებთან და მე მჯერა, რომ ის ხიდის ფუნქციას შეასრულებს. ჩვენი მთავრობა ვართ, რომელიც პროგრესისთვის მუშაობს და ეს არის სამეგრელოში ჩვენი მოდერნიზებული თანამედროვე სახელმწიფო სახე, რომელიც ჩვენი მომავალი თაობებისთვის შენდება და უკეთესი მომავლისთვის შენდება. იმ მომავლისთვის შენდება, რომელიც შეძლებს, რომ ყველანაირი წინაღობის გარეშე გადავიდეს ენგურს და აქეთაც მოიწვიოს ჩვენი აფხაზიდები და ძმები და იქნება ის სახლი, რომელიც ასე ვთქვათ, საფუძველს ჩაუყრის სხვა ახალ სახლებს სხვა რაიონებში. შემდეგი იქნება ფოთი, მას მოყვება ყაზბეგი, თიანეთი, ბორჯომი და კიდევ ბევრი სხვა. ქალთან თია, თქვენ ხარისხზე გამახვილეთ ყურადღება, თუმცა როგორც მაყურებლისთვის არის ცნობილი, სწრაფი და ეფექტური მომსახურება, ეს არის ძირითადად დანიშნულება აღნიშნული სახლის. ხომ არ არის რაიმე განსხვავება იგივე დედაქალაქსა და რეგიონებს შორის გახსნილ ამ სახლებს შორის? კონცეფცია, მუშაობის სტილი ერთი და იგივეა? რა თქმა უნდა, ამ იუსტიციის სახლში, როგორც ყველა იუსტიციის სხვა სახლში, კონცეფტი არის ერთი და იგივე. ქართული კონცეფტი, ის კონცეფტი, რომელიც არის უნიკალური, ერთი ფანჯრის პრინციპით, სწრაფი მომსახურება, ყველანაირი ბიუროკრატიის და ზედმეტი დროის ხარჯვის გარეშე პრინციპი არის აბსოლუტურად იგივე, რითაც ჩვენ ვემსახურებით თბილისელებს, ვემსახურებით ბათუმელებს, ვემსახურებით ოზურგეთელებს და სხვებს. აქ იმყოფებოდა დღეს ყატარის დელეგაცია იუსტიციის სამინისტროდან, რომელიც ყატარის ემირმა და იუსტიციის სამინისტრომ წარმოგზავნეს ჩემი ყოფნის შედეგად და ეს დელეგაცია უკვე ადგილზე გაეცნო ამ კონცეფტს და რამდენიმე თვეში ეს ქართული კონცეფტი გატანილი იქნება, ექსპორტირებული იქნება არაბეთის ქვეყნებში.